თვალსაზრისით გადაცნობთ ვულგარულ პემფიგულს დაავადებას, ავტოიმუნურ დაავადებას. პრეზენტაციაში ძირითადად განვიხილავ კონკრეტულ კლინიკურ შემთხვევას. შესაბამისად, ამ შემთხვევის მიხედვით გავიცნობით თუ რა ანალიზები გამოიყენეს ექიმებმა, რომ დაესვათ პემფიგულსის დიაგნოზი, რა შეცდომები დაუშვეს და რა მკურნალობები დაუნიშნეს, იყო ეს ეფექტური თუ არ იყო. ამას ბოლოში კიდევ შევაჯამებთ, თუ რომელი იყო ეფექტური, რომელი არა და როგორი ეფექტები ჰქონდა, პარალელურად რა დაზიანებები განვითარდა. შემდეგ ვილაპარაკებთ თუ თვითონ რა არის ეს ვულგარული პემფიგულსი და მისი მოქმედების მექანიზმზე. ჩემი კლინიკური შემთხვევის მთავარი გმირი არის აშქენაზი ებრაელი, ეთნიკური ჯგუფი, ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძირითადად ამ ჯგუფს ახასიათებს ეს დაავადება. არტურ სემლერი, რომელიც 55 წლის ასაკში, როდესაც უკვე ვეღარ გაუძლო პერსისტენტულ ტკივილს ყელის არეში, გადაწყვიტა, რომ მისულიყო ექიმთან. ხოლო ექიმმა მას უბრალოდ დაუნიშნა, ურჩია, რომ ყელში ევლო თბილი სოდიანი წყალი. ერთი თვის განმავლობაში ეს თითქოს მას შველოდა, თუმცა შემდეგ ხანგრძლივი სასამართლოში გატარებული ხანგრძლივი დღის ბოლოს მას ხმა ჩაეხლიჩა. ეს ხმის ჩახლიჩილობა გაგრძელდა ერთი კვირას და ერთი კვირის შემდეგ მან ასევე აღმოაჩინა ლოყის მარჯვენა ლოყაზე კანზე ესეთი მტკივნეული დაახლოებით ციტხით სავსე ბუშტის მაგვარი წარმონაქმნი და კვლავ მიადგა, კვლავ მივიდა ექიმთან. ექიმმა ამჯერად დასვა ჰერპეს სიმპლექს ვირუსით გამოწვეული ინფექციის დიაგნოზი და დაუნიშნა აციკლოვირი, რომელიც ჰერპესების დროს გამოიყენება პირზე სამკურნალოდ. ორი კვირის განმავლობაში, ორი კვირის შემდეგ უпростоრად გამოიწვია საფუძვლიანად და აღმოჩნდა, რომ ეს ეროზიები და წყურები განვითარდა სემლერს პირის ღრუში და ასევე გრძივებზე. ამჯერად ივარაუდეს, რომ ეს იყო სოკოვანი დაავადება, კანი და ალბიკანსით და დაუწყეს მკურნალობა მიკოსტატინით. მალე აღმოჩნდა, რომ ისევ გრძელდებოდა ახალი კანზე დაზიანებების წარმოქმნა, ეროზიები თავის ქალისა და კისრის კანზე და გიზრებული გახდა არტურ სემლერი, რომ ისევ მისულიყო ექიმთან. როდესაც მიხვდნენ, რომ ეს რაღაც ვირუსული ინფექცია არ იყო და იყო რაღაც არც ჰერპესი და არც უბრალოდ გაგეზიანება, გააგზავნეს იგი დერმატოლოგთან. სამ დერმატოლოგთან გააგზავნეს, მანამდე აიღეს ბიოპსია, რომელმაც აჩვენა, რომ კანის ეპიდერმული შრის დაშლა ხდებოდა. დერმატოლოგმა გააკეთა განმეორებითი ბიოპსია იმუნოფლუორესცენციული შესწავლის მიზნით და ასევე აიღო სისხლი ანალიზისთვის. იმუნოფლუორესცენციული კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ ეპიდერმისის უჯრედებს შორის იყო იმუნოგლობულინ G-ის დეპოზიტები, ხოლო სისხლის ანალიზმა აჩვენა, რომ დესმოგლეინ 3-ის წინააღმდეგ წარმოქმნილი ანტისხეულების ტიტრი იყო 1/640, ანუ ეს ტიტრი არის 1 კუბურ მილilitrში სითხეში ნივთიერების რაოდენობის განსაზღვრელი სიდიდე. და აქ ხედავთ, რომ ეს არის იმუნოფლუორესცენციური კვლევის შედეგად გაკეთებული სურათი, სადაც ჩანს იმუნოგლობულინ G-ის დეპოზიტები ეპიდერმისის უჯრედებს შორის, ხოლო ეს არის სითხით სავსე ვუშტკოვანი წარმონაქმნი კანზე. ეს არის წყლოვან ეროზიული, ასე ვთქვათ, დაზიანება კანის ზედაპირზე და ეს არის ლორწოვანი ზედაპირის დაზიანება, ისევ პემფიგულსით გამოწვეული.
კარგით. და ამ სამი ანალიზის შედეგად უკვე დასვეს დიაგნოზი, ეს იყო ვულგარული პემფიკუსი. ვულგარული პემფიკუსი კი არის, როგორც უკვე ვთქვით, ავტოიმუნური დაავადება, რომლის დროსაც ორგანიზმი იწყებს ავტოანტისხეულების გამომუშავებას, ანუ ანტისხეულების გამომუშავებას, რომელიც თავისივე ორგანიზმის კომპონენტებს უწყობს ბრძოლას. ამ შემთხვევაში ეს კომპონენტები იყო დესმოგლენი 3, ცილოვანი სტრუქტურა დესმოგლენი 3, რომელიც მიეკუთვნება კათერინების ოჯახს, რომელიც თავისთავად უზრუნველყოფს უჯრედების ერთმანეთთან მჭიდრო კავშირს. შესაბამისად, რადგან ორგანიზმის ანტისხეულებმა დაუწყეს ბრძოლა ამ ცილოვან სტრუქტურას, უჯრედები ვეღარ ახერხებდნენ ერთმანეთთან მჭიდრო კავშირის შენარჩუნებას. დაიწყო კანის აშრევება და უჯრედების შორის სივრცის გაჩენა, რამაც გამოიწვია ქსოვილოვანი სითხის უჯრედების შორის ჩადგომა და სწორედ ეს განაპირობებდა მერე კანზე თხიერი ვუშტუკების წარმოქმნას. რაც შეეხება თუ ჩვენ ვისაუბრებთ ამ დაავადების მოქმედების მექანიზმზე, შემდეგ და წარმოქმნის მიზეზებზე, შემდეგ შეგვეძლება გავარკვევთ თუ რატო გამოიყენება ესა თუ ის დანიშნულება და სამკურნალო პრეპარატი ამ პემფიკუსის, ამ ვულგარული პემფიკუსის რემისიაში გადაყვანის მიზნით. აღმოჩნდა, რომ ეს ავტოიმუნური დაავადება არც ისე პრიმიტიული ხასიათისა, ანუ ზოგადად თუ ორგანიზმში ხდება უჯრედების შორის კავშირის დარღვევა, ეს იმიტომ ხდება, რომ ანტისხეული, ანუ ავტოანტისხეული იწვევს კომპლემენტის გააქტიურებას, რომელიც არღვევს ამ კავშირს უჯრედებს შორის. ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ავტოიმუნური დაავადება გამოწვეული იყო იმუნოგლობულინ G მე-4 კლასის ავტოანტისხეულებით, რომლებიც არ ააქტიურებენ, ანუ არ აფიქსირებენ კომპლემენტს და ბოლომდე არც ახლა არ იციან როგორ მოქმედებს. თუმცა ვარაუდობენ, რომ ის ააქტიურებს ანტიგენთან დაკავშირებით რაღაცნაირად დადებით რეგულაციას ახდენს სერინ პროტეინაზას მოქმედებას ააქტიურებს და სავარაუდოდ ეს სერინ პროტეინაზა შედეგად დესმოგლეინის 3-ის დაშლას იწვევს. და ხოლო ის ცილა კონკრეტულად, რომელიც ამ დესმოგლეინის ამ ცილის დაშლას იწვევს, ეხლაც არ იციან რომ რა ცილაა. და კიდევ იმაზე დაკვირვებით, რომ ის ძირითადად თაშკინას ებრაელებში ხდებოდა, დაიწყეს ფიქრი, ანუ დაიწყეს გამოკვლევები და დაკვირვებები და აღმოაჩინეს, რომ ეს დაავადება უკავშირდება აშელას ჰაპლოტიპს. და აღმოჩნდა, რომ ამ დაავადების გამოწვევასთან დაკავშირებული აშელა ჰაპლოტიპები აშქენას ებრაელებში არის DR4 და DQ3. და აღმოჩნდა, რომ ავადმყოფების, ანუ ამ ვულგარული პემფიკუსის დაავადებულების ჯანმრთელ ნათესავებშიც კი არის სწორედ ეს აშელა ჰაპლოტიპი, თუმცა ისინი გაგიკვირვებთ ალბათ იგივე ჰაპლოტიპი არის, მაგრამ მათში არ იწვევს დაავადებას, ეს იმიტომ ხდება, რომ მათში იმუნოგლობულინ G მე-4 კლასის გამომუშავების ანტისხეულების გამომუშავების მაგივრად ხდება იმუნოგლობულინ G1-ის გამომუშავება, რომელიც არ იწვევს ამ დაავადებას. ხოლო რადგან ასე ბუნდოვანია ცოტა ბოლომდე არ არის გარკვეული მექანიზმი, H-ი მაინც არ გვეპარება იმაში, რომ ეს არის ავტოიმუნური დაავადება, იმიტომ რომ იყო ექსპერიმენტი ცხოველებში, თაგვს შეუყვანეს დაავადებული ადამიანის იმუნოგლობულინი G და ამ იმუნოგლობულინ G დაიწყო პემფიკუსის რეპროდუცირება, ანუ ნეონატალური თაგვი დაავადდა პემფიკუსით. ასევე ახალშობილ ბავშვებში, რომელთა დედებიც იყვნენ ვულგარული პემფიკუსით დაავადებულნი, ამ ახალშობილებში დამახასიათებელია თავიდან გარდამავალი კანის დაზიანება, ეროზიები და გაწყვოვანება, რაც იმას ნიშნავს, რომ დედისგან მიიღო იმუნოგლობულინ G ანტისხეულები. კიდევ დადგინდა, რომ კონკრეტული გენების დადგენილი, ეს არის დამოკიდებული იმაზე, რომ რეალურად პეპტიდები, რომელთა დაკავშირებაც შეუძლია ნებისმიერ MHC მოლეკულას,
განისაზღვრება იმის თუ ამინომჟავების დამაკავშირებელი ადგილის, ანუ საიტის ნიმუში MHC მოლეკულის მოდელი, MHC მოლეკულის პეპტიდ დამაკავშირებელ ნაპრალში როგორი იქნება. და აღმოჩნდა რომ ეს MHC მეორე კლასის მოლეკულის ბეტა ჯაჭვი სწორედ ამ აშელა DQ4-თან დაკავშირებული უბრალოდ აშელა DR4-თან დაკავშირებული DRB1 იწვევს. და კონკრეტულად ეს არის DRB1-0402. ამ აქედან ამინომჟავები აღმოჩნეს 22 ცნობილი ქვეტიპი ამ ჯაჭვის, დნმ-ის ჯაჭვის და მხოლოდ ერთი არის, ანუ ეს DRB1-0402 არის ამ დაავადების გამომწვევი, რომელიც დანარჩენებისგან იმით განსხვავდება, რომ 71 პოზიციაზე, რომელიც მდებარეობს MHC მოლეკულის სწორედ იმ ადგილსაც პეპტიდი უკავშირდება, არის უარყოფითად დამუხტული გლუტამინის მჟავა, ხოლო დანარჩენებზე არის დადებითად დამუხტული, ეს არის ან ლიზინი, ან არგინინი. და აღმოჩნდა რომ სწორედ ეს DRB1-0402 დაუკავშირდება დესმოგლენის 3-ისაგან მიღებულ ანტიგენურ პეპტიდს, აქვს უნდა დაუკავშირდეს დესმოგლენის 3-ისაგან მიღებულ ანტიგენურ პეპტიდს და წარუდგინოს იგი ტელიმფოციტს. და აქედან გამომდინარეობს რომ მკურნალობა ხდება ციკლოფოსფამიდით ყველაზე ეფექტურად. რადგან ის შეიცავს ალკილირებულ სეგმენტს, რომელიც განაპირობებს დნმ-ის რეპლიკაციის ინჰიბირებას. შესაბამისად არ ხდება გამრავლება. მართალია ახლავს ბევრი ძალიან ცუდი გვერდითი ეფექტი, როგორც არის ანემია, თრომბოციტოპენია და თმის წვენა, არც ისე ძიმერ, თუმცა მაინც მიუხედავად ამისა, ეფექტურია ტელიმფოციტების გამრავლების შეწყვეტაში. ხოლო რომ გავაგრძელოთ ან რომ ამატოთ ჩვენი კლინიკური შემთხვევის პაციენტი არტურ სემბლერი, მასზე მოგახსენებთ რომ მან საბოლოოდ ანუ ჯერ დაიწყეს მისი პრედნიზოლონის დიდი დოზებით მკურნალობა, რამაც არ იმოქმედა და განუვითარა პნეუმონია, პნევმოცისტის ჟიროვეცისგან გამოწვეული და ეს არ არის გასაკვირი, რადგან ვულგარული პემფიგუსი ზოგადად ასუსტებს იმუნიტეტს, რადგან მუდმივად ხდება სითხის გამოჟანვა, ანუ დეჰიდრატაცია ორგანიზმის და პლუს ეს იგივეა, რომ ანუ ირღვევა ბარიერი პირველი კანი, ანუ და ეპიდერმისი, რომელიც წარმოადგენს პირველ საბრძოლო ძალას ინფექციების წინააღმდეგ. ეს ადრე, ანუ ამის განკურნება არის, მაგრამ ხანძრულ რემისიაში გადაყვანა შესაძლებელია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვულგარული პემფიგუსის დროს შეიძლება სეფსისიც განვითარებული იყო და ფატალურად დამთავრებული იყო ამ დაავადების მქონე ადამიანების შემთხვევების უმრავლესობა. თუმცა ახლა, რადგან ვიცით ამ დაავადების მოქმედების დაახლოებით მაინც მექანიზმი და მისი რემისიაში გადაყვანის საშუალება გვაქვს. და საბოლოოდ ანუ ციკლოფოსფამიდით მკურნალობით სემბლერი 8 თვის 1 წლის შემდეგ საბოლოოდ მოიშორა სიმპტომები ყველა და მხოლოდ ხდებოდა იშვიათად გამოჩენა ისე ამ სითხისავზე უშტების, მაგრამ მას მაშინვე აეშორებდნენ, ანუ შეყავდათ კორტიკოსტეროიდები და მკურნალდნენ ადგილობრივად.